ეს არის კურიერი 9 საათზე. როგორ ამწარებდა დედინაცვალი კონკიას ყველას კარგად გვახსოვს. ის მას შეუძლებელ დავალებებს აძლევდა, მაგალითად ერთმანეთში არეული მუხუდოსა და ოსპის მარცვლების ერთმანეთისგან გარჩევას ავალებდა. ზღაპრის გმირს ამ ამოცანის შესრულებაში ჩიტები დაეხმარნენ. კონკიასგან განსხვავებით, თბილისის მერიის ზოგიერთ თანამშრომელს არ გაუმართლა მათ ვერც ჩიტები და ვერც ვინმე სხვა დაეხმარება უფროსებისგან მიღებული აბსურდული დავალებების შესრულებაში. 7 ოქტომბერს მომწერეთ წერილი და გამავალეს 8 ოქტომბერს 16 საათამდე მიმეტანა პირველი დავალება, რომელიც ნავთლუღის მუნიციპალიტეტის თავმჯდომარემ მიიღო 10 საათის ვადაში 245 ნაგვის ურნის აღწერას გულისხმობდა. თეონა ჭალიძემ დავალება წერილობით ისნის რაიონის გამგებლის მოადგილისაგან მიიღო და ამტკიცებს, რომ პარალელურად მას ავტომობილი ჩამოართვა იმისთვის, რომ დავალება ვერ შეესრულებინა. ნავთლუღის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელის განცხადებით, სწორედ ასეთი ფორმებით აიძულებენ მას, რომ თანამდებობა საკუთარი სურვილით დატოვოს. ჩემს მიერ წარმოდგენილ ფოტომასალაში ერთ-ერთ ურნაზე გაკრულია მაჟორიტარი დეპუტატის პლაკატი და აღნიშნულთან დაკავშირებით მთხოვეს წარმოადგინა ახსნა განმარტება. დავალებების მიცემის დროს არის ძალიან შემჭიდროვებული ვადები მოცემული და ისეთ დავალებებს მაძლევენ, რომელიც არ შედის ჩემს კომპეტენციაში. ყოველთვის მახსენებენ იმას, რომ ვარ წინა მთავრობის ხარდამჭერი და მე არ ვიცნობ მათ პროგრამას და არ მაქვს მორალური უფლება რომ ვიმუშაო. თეონა ჭალიძის მიერ წარდგენილი წერილობითი მასალის შესწავლა არასამთავრობო ორგანიზაცია კონსტიტუციის 42 მუხლში დაიწყეს. მესამე სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ჭალიძეს მუნიციპალიტეტში პოლიტიკური ნიშნით დევნიან. მოცემულ შემთხვევაში სწორედ ასეთ გარემოებებს აქვს ადგილი ქალბატონი თაუნას მიმართ, როდესაც ხდება მისთვის ისეთი დავალებების მიცემა, რომლებიც შესრულებაც არის დამამცირებელი და ღირსების შემლახველი. ამიტომ შემდგომი რეაგირების მიზნით ჩვენ ვაპირებთ მიმართოთ სახალხო დამცველს. ვიგულავე გეყოფა და უნდა დავხტოვოთ პაპის სამსახურიდან. ესე დაახლოვე სამსახურიდან ეგრე იყო მოწოდებები. დაახლოვე სამსახურიდან. პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობს ზედამხედველობის სამსახურის უფროსი სპეციალისტიც. გიორგი ხაბურზანია მასზე ზეწოლის დასადასტურებლად რამდენიმე დღის წინ აუდიო ჩანაწერების გაასაჭიროა. ხაბურზანია აცხადებს, რომ ამ დრომდე მის მიერ გავრცელებულ მასალებზე გამოძიება არ დაწყებულა. რაც პროკურატურას მიმართე, მას შემდეგ არავინ არ დამკავშირებია, ანუ რეაგირება არ მოყოლია ჯერჯერობით. და თვითონ სამსახურიდანაც არაფერი არ უთქვია, ჯერჯერობით არანაირი რეაგირება არ მოყოლია ამ ფაქტს. მუნიციპალიტეტის თანამშრომლების ბრალდებს უსაფუძვლოს უწოდებს თბილისის მერი. დავით ნარმანიამ ისინი სამსახურის მიმართ გულგრილობაში დაადანაშაულა და პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება გამოეცხა. რატომღაც ეს 2-3 ადამიანი, რომელსაც ყველაზე მეტი პრეტენზია აქვს ამასთან დაკავშირებით, ისინი სამსახურში არ დაბრძანდებიან და იძულებულს ხდიან, რომ გავანთავისუფლოთ. ამიტომაც მოუწოდებ მემად, რომ იარონ სამსახურში და საქმეს მოგიდონ ხელი. ამ დროისთვის გავრცელებული ინფორმაციით მერიიდან გათავისუფლებულია 200-მდე თანამშრომელი. დანარჩენები ატესტაციის მოლოდინში არიან, მაგრამ გათავისუფლებულებს არც საატესტატო გამოცდების ობიექტურად ჩატარების სჭირათ.